გამარჯობა, დღევანდელ ვიდეო კონსპექტში გვექნება ConcatinateX ფუნქციის დამუღამება. მოდი სანამ გადავალთ ფუნქციაზე, ავხსნათ როგორი ტიპის ცხრილი გვაქვს. არის პერიოდი, ბრენდი, Mercedes-ი, მანქანების ბრენდებია, მოდელები, ფასი, რაოდენობა, suburb, ანუ ლოკაციები, სადაც გაიყიდა, currency, პერიოდი, მთლიანი შემოსავალი, წლები, თვეები და თვეების რიცხვები. ჩვენ გვინდა, რომ მაგალითად გავიგოთ 2019 წელს ყველაზე მაღალი გაყიდვა რომელ რეგიონს ჰქონდა, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა. აქ გვაქვს წლები და თვეები. აი ივლისში, აი ამ ორ ლოკაციაზე გაიყიდა აი ამდენი 2020 წელს ამ ორ ლოკაციაზე და ტოტალში აი ამ ორ ლოკაციაზე. ეხლა ეს რომ ავხსნათ, დაწერილი გვაქვს აი ესეთი ფუნქცია. ეს აქ რო ჩავალაგოთ, აქ ძალიან კომფორტულადაა გამოჩენილი, ანუ ლოკაცია, თანხა და პროცენტული წილი. ეხლა უცბად გავიაროთ აი ეს ფუნქცია, რა არის აქ დაანგარიშებული. ძირითადი როლი არის ConcatinateX. ცვლადად მივანიჭეთ გაყიდვები მთლიანად. შემდეგ გამოვიძახეთ, აი შიგნიდან დავიწყოთ ახსნა. Summarize ფუნქცია. ანუ ეს არის table ფუნქცია, tabular ფუნქცია და არა სკალარული ფუნქცია. და დავიანგარიშეთ ლოკაციები და გაყიდვები. Sales და suburb. ახლა მე რო ეს ცალკე გავაკეთო, ლოკაციები და გაყიდვები. ანუ ცხრილს ვიღებ ამით რეალურად. გავაგრძელოთ, ამით მივიღეთ ცხრილი, ამითი. ამ ცხრილში პირველი ორი ჩანაწერი მაინტერესებს. კერძოდ, აქ ყველაზე მაღალი რიცხვი რო დავტოვო. აი ეს ორი რიცხვი რო დავტოვო. ორი ცალი რო დავტოვო და ორდერინგი განახორციელოს ზრდადობის მიხედვით. შემდეგ ეს აქ დამთავრდა. პირველი ჩანაწერი, ანუ აი ეს ჩანაწერი, გამოიყვანოს suburb-ი, გადავაბი, უკვე ConcatinateX-ის მეორე ელემენტის, სინტაქსის მეორე ჩანაწერი. ეს არის ლოკაცია, სადაც არის. შემდეგ დაანგარიშება, რომელიც დავაფორმატე, აი ფორმატი არის ეს, ამ ფორმატით და წინ გამოტოვების ნიშანი. მაგალითად ეს რო ერთი ცალი წავშალო, აი ერთი ცალი გახდება. დავაბრუნებ. სკალარული ფუნქცია, მერე calculate და მერე ფორმატი. შემდეგ პროცენტული წილი, სადაც დაანგარიშებული მაქვს აი ეს, რომელიც გამოანგარიშებულია, ანუ არჩევის შედეგად გამოანგარიშებულია, შეფარდებული თავისთავ თანოღონდ სანამ არჩეულია. ესე რომ გავიაზროთ. მერე unichar 10, რომელმაც აი ეს გამოტოვება უნდა მოახერხოს, ანუ პირველი ლაინი და მეორე ლაინი, ეს რო გამოიტოვოს. და დამილაგოს, ესე ვთქვათ, აი კლებადობის მიხედვით, ჯერ მეტი, მერე ნაკლები. როგორც აქ არის. საბოლოო ჯამში გამოდის აი ესეთი ჩანაწერი. ახლა მაგალითად მე თუ unichar-ს წავშლი, unichar-ს და იმას წავშლი, აი ესე გადაბმულად იქნება. ამიტომ ესე ვთქვათ ორდერინგი და მადლობა, სულ ეს იყო. ConcatinateX-ი ძალიან კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ კასტომიზირებული თეიბლები მიიღოთ. ხშირად თეიბლებს ვერ სვავენ, იმიტომ რომ
ფოლოუთით ნაგვიანდება დეშბორდი და ეს კარგი საშუალებაა, რომ ჰაილაითები გაუკეთოს თუ რა აინტერესებს ბიზნეს ინფორმაციის მომხმარებელს. მადლობა ყურადღებისთვის, გავაგრძელებთ ვიდეო კონსპექტების გაკეთებას და დარჩით Power BI-ის სწავლების მოუდზე.